ათწლიანი დავა მეზობლებს შორის ვაჟა ფშაველას პირველი კვარტლის მე-12 კორპუსის მცხოვრებლები უკანონო დაშენების დემონტაჟს ითხოვენ. არსებობს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც წლების წინ მომჩივანთა სასარგებლოდ გამოიტანეს. თუმცა მერიის, არქიტექტურის, სამსახურის, ახალი, ნებართვის შემდეგ კონფლიქტი თავიდან დაიწყო. ადგილობრივები ქალაქის მთავრობას უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში ადანაშაულებენ. მის საფუძველზე რამდენად ქონდა არქიტექტურის სამსახურს ისევ გაეცვა ნებართვა? სასამართლოს გადაწყვეტილების მიუხედავად თბილისის არქიტექტურის სამსახურმა მშენებლობაზე ახალი ნებართვა გასცა, რომელიც 2012 წლის 21 დეკემბრით თარიღდება. მეზობლებს შორის წლების წინ დაწყებული დავის გაგრძელების მიზეზიც სწორედ ეს გახდა. თქმა უნდა ლოგიკური და სწორია სასამართლოს გადაწყვეტილება, როდესაც სასამართლო მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ ობიექტზე მშენებლობის ნებართვის გაცემა საერთოდ აღარ შეიძლება, თუ ის გარემოებები, რაც თავის დროზე საფუძვლად დაედო სასამართლოს გადაწყვეტილებას, აღმოფხვრილი იქნება კანონის შესაბამისად, რა თქმა უნდა ნებართვა შესაძლებელია რომ გაიცეს. თუმცა ეს საკითხი არის გასარკვევი ჯერ. ადვოკატი მზია პატარაშვილი, რომელიც აღნიშნულ საქმეზე მუშაობს, აცხადებს, რომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ მშენებლობის გაგრძელება უკანონოა. უკანონობა მოხდა, იმიტომ რომ გაბათილებული აქტი არის და უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებით კანონიერ ძალაში შესული ეს ბათილობა. და რამდენად აქვს ამის შემდეგ კიდე მერიას უფლება რომ გააგრძელოს ამ აქტის მოქმედება, ეს უკვე ის არის კანონს ცილდება. ამხანაგობის წევრების თქმით, მარიამ ჯინჯარაულმა და დავით ურაშულმა სამშენებლო სამუშაოები მეექვსე სართულის დაშენების პროექტის და სათანადო ნებართვის გარეშე ჯერ კიდევ 2000 წელს უკანონო დაწარმოეს. ქალაქის არქიტექტურის სამსახურმა კი მანსარდის მოწყობის პროექტი ისე დაამტკიცა, არც დაინტერესებულა საიდან გაჩნდა სართული, რომლის მოთხოვნა ნებართვის მისაღებად მენაშენეს არ გაუკეთებია. ბინის მესაკუთრემ მეცხერეხთან საუბარი არის სურვა. ჩვენი თანხმობის გარეშე დაიწყო მშენებლობა. ჩვენ ვერ შევაჩერეთ ვერაფრით მისი მშენებლობა იმ პერიოდში. ჩვენთვის როგორც ცნობილია, 97 წლიდან ქალბატონი მუშაობდა მერიის ეკონომიური პოლიტიკის სამმართველოს უფროსის მოადგილით. სართულების მიხედვით იყოფდნენ უფროსი და მოადგილე ამ ორ დაშენებულ სართულს. არქიტექტურის სამსახურის უფროსი მალხაზ კუნელაური ჭინჭარაულის და ტურაშვილის მერიაში მუშაობას არადასტურებს და აცხადებს, რომ თავდაპირველად მშენებლობაზე ნებართვის გაცემა კანონის სრული დაცვით მოხდა. პირველად მესმის თქვენ რომ საუბრობთ რომ მერიაში მუშაობდნენ, ამიტომ შემიძლია გითხრათ რომ მშენებლობის ნებართვის გაცემის საფუძველი იყო ისევ და ისევ კანონი. მარიამ ჭინჭარაულმა და დავით ურაშულმა ვაკე საბურთალოს რაინულ სასამართლოს მშენებლობაზე უკანონო ხელი შეშლის აღკვეთის მოთხოვნით 2002 წელს თავად მიმართეს. სასამართლომ აღნიშნული სარჩელი უსაფუძვლობის გამო არ დააკმაყოფილა. მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით აღძრული საქმე სასამართლოს სამივე ინსტანციაში საბოლოოდ კორპუსის მცხოვრებლების სასარგებლოდ გადაწყდა. რატო ირღვევა ესე უხეშად მოქალაქეების ისენია უფლებები და უბრალოდ იცით რა მინდა რომ აი ამის ესეთი უმეცრებისთვის დაისაჯოს ადამიანები ვინც აი ესეთ სამსახურებში მუშაობს. კორპუსის ამხანაგობის წევრები მშენებლობის შეჩერების მოთხოვნას კვლავ სასამართლოს გზით აპირებენ.